თბილისის ზოგიერთ ქუჩას დღეს წყალმომარაგება შეეზღუდება კომპანია ჯორჯიან, უოთერ, ფაუერის, ცნობით, ლილო, სითის მიმდებარე ტერიტორიაზე გამავალ წყალსადენის მაგისტრალურ ქსელზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით 11-დან 23 საათამდე წყლის მიწოდება შეუწყდება ლილოს, ლოჭინისა და საქნავთის დასახლებებს. სოფლებს დიდ ლილოს გამარჯვებას ვაზიანის სამხედრო ნაწილს და ლუცახარში კასტელ-საქართველოს აბონენტებს წყლის მიწოდება სამუშაოების დასრულებისთანავე აღუდგებათ.